ამდროისათვის აჭარას ბუნებრივი აირი სრულად მიეწოდება, როგორც უკან ჯორჯია გაზი აჭარას ადმინისტრაციაში განმარტავენ აბონენტებისთვის. გაზმომარაგების აღდგენა უბნების მიხედვით ეტაპობრივად განხორციელდა. უსაფრთხოების მიზნით კომპანია მილებში ქიმიური ნაერთიც გაუშვა, რომლის საშუალებითაც მოსახლეობა გაზის გაჟონვის შემთხვევაში სუნს იგრძნობს. რეგიონს ბუნებრივი აირი 4 დღის განმავლობაში არ მიეწოდებოდა. ცენტრალურ მილსადენზე სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა. ამ ეტაპის სრულად აღდგენილი არის აჭარის მასშტაბით გაზის მიწოდება. ყველა აბონენტს მიეწოდება ბუნებრივი აირი. პირველ რიგში აღდგა სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები, სკოლები, ბაღები, პურისაცხობები. ეს არის სპეციალური ქიმიური ნივთიერება ოდორანტი, რომლის შერევა ცხდება ბუნებრივ აირთან, რათა უფრო გამძაფრდეს მისი სუნი და ადვილად გავიგოთ თუ არის რაიმე პრობლემა.